მოგესალმებით, დღეს მე ვისაუბრებ თეოლოგზე, რეზო ბაქრაძეზე. სანამ დავიწყებდე საუბარს, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. რეზო ბაქრაძე არის თეოლოგი, რომელიც უკვე წლებია კანადაში ცხოვრობს, ადღაც უკვე 23 წელია, შეიძლება იცოდეთ კიდევაც, თეოლოგი არის, აქ საქართველოსი რელიგიის ისტორიას ასწავლიდა და ღრმად მორწმუნე კაცი არის, საკმაოდ განათლებული ადამიანი არის, ბევრი წიგნი აქვს წაკითხული, ბიბლიაც საკმაოდ კარგად ესმის და YouTube-ზე თავის არხი აქვს, თეოფილე მალაქია, ესე ქვია სახელი და გვარი თეოფილე მალაქიათი არის და ვიდეოზე უკვე წლები YouTube-ზე უკვე წლებია ლექციებს დებს და ხანდახან მეც უსმენ ხოლმე მის ვიდეოებს, ისეთ ვიდეოებს, სადაც პოლიტიკაზე საუბრობს, ზოგად თემებზე, საქართველოსზე, მსოფლიოზე და ასე შემდეგ. აქამდე ყოველთვის ესეთი პოზიცია ჰქონდა მას, რაღაც ორაზროვანი, სანამ რუსეთ-უკრაინის ომი დაიწყებოდა, ესეთი ორაზროვანი პოზიცია ჰქონდა მას, ანუ ხან ამერიკა მართავდა საქართველოს, ხან რუსეთი მართავდა საქართველოს, ბატონი რეზო ბაქრაძის აზრით, ავი, ხან რუსეთს აქებდა, ხან ამერიკას, აი ესე ორაზროვანი ვიდეოები ჰქონდა ხოლმე, მაგრამ ამ ომის დაწყებისთანავე და ეხლაც გამოამჟღავნა მან თავისი თავი და თავისი რაღაცა პოზიცია უფრო მკაფიო გახადა და რუსეთ-უკრაინის ომში აშკარად რუსეთის კენ არის, აი აშკარად მხარი არის, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ აღნიშნავს მე მხარი არავარო და ობიექტურად ვაფასებო, აი აშკარად რუსეთის მხარეს არის, ანუ უკრაინასთან მიმართებაში ომში, ანუ ნატოსაც აკრიტიკებს რუსეთთან მიმართებაში, ამერიკასაც აკრიტიკებს, უკრაინას აკრიტიკებს, ისე რომ ეს უბრალოდ დაგდგება არ არის, უკრაინელი ხალხი აი ზურს ჩვეულებრივ და ეს დამნაშავენი არიანო რუსეთთან უკრაინელებიო, იმიტომ საერთოდ თუ რა ქვეყანა რო არისო, რაღაც რუსეთის დამსახურება, დამნაშავენი არიანო ამდენი წელიო, საბჭოთა კავშირში ამდენი წელიო რაღაც ინახავდაო და ესეთ რაღაცებს ეძახის და ზელენსკი საშინად არ მოსწონს და აი უნდა გავაკრიტიკო ბატონი რეზო ბაქრაძე ამაში, რომ ზელენსკი არ მოსწონს, იმიტომ რომ ფაშისტი არის და როგორ გაწირა თავისი ხალხიო, აი ეს ახოცინებს რუსებსო, ანუ რას იძახის და უკუდით ებრაელ კაცზე, უკრაინელ ებრაელზე, ზელენსკიზე იძახს, რომ ფაშისტი არისო, როცა ფაშისტები და ნაცისტები ებრაელებს უწყობდნენ გენოციდს, ანუ ებრაელი არის ფაშისტი, ანუ პუტინის სიტყვებს იმეორას, პუტინმა ზუსტად ეს სიტყვები გამოიმეორა, სანამ ომი დაიწყებოდა, ფაშისტებს უწოდებდა უკრაინულ ხელისუფლებას, ფაშისტებს უწოდებდა, მაგრამ პუტინი ვიცი ეხლა რატომაც იძახდა, იმიტომ რომ ეს აწყობდა, ხო, გასაგებია, მაგრამ რეზო ბაქრაძე არ აწყობს, ეს გულწრფელად გონია, რომ ესეა, ეს არის ფაშისტური რაღაცა მთავრობა. აი ესეთი პოზიცია დააფიქსირა და მე არ შემიძლია რომ რაღაც არ გავაკრიტიკო ეს ადამიანი, საერთოდ რაღაც ამ ბოლო პერიოდში რაღაც ასწაულ რაღაცებს იძახის, აი ესეთ რაღაცას იძახის, რომ ანუ ჩვენო ქართველებიო, საქართველოს რო შეუერთდეთო რუსეთსო, ეს იქნება ძალიან კარგიო, აი უბრალოდ აი ქართველებსო ეს არ უნდათ რა, ქართველებს უნდათ რომ კარგი მეზობლები ვიყოთო, ისეთ ნაწილს რა ვინც რუსეთუმებს რო ეძახიან, ეგეთ ნაწილს უნდათ რომ კარგი მეზობლები ვიყოთო უბრალოდ რუსებსაც ეგ უნდათ, ოღონდ ზემოდარო დაკურებდნენ რა, ესე უნდათ რუსებსაც, რუსებსაც არ უნდათ გაერთიანებაო და მე მაქვს ესეთი პოზიცია, რომ მოდი გავერთიანდეთო, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დროსო ლიტერატურა, ხელოვნება, მეცნიერება, კულტურა, სპორტიო მაშინ იყო საქართველოსში განვითარებულიო, ყველა სფეროში ძალიან მაგრები ვიყავით რა, ეხლა არა ვართო, ნო ჯობია ჯობია გავერთიანდეთო, რა უკვე 30 წელია დამოუკიდებლები ვართო და ფაქტი სახეზე არისო, რომ ქართველებს დამოუკიდებლად ქვეყნის მართვა არ შეუძლიათო, იმიტომ რომ ყოველას უფროსობა უნდაო, აი ესეთი ახსნა აქვს და მე ესეთ რაღაცას ახსნას გავუკეთებ, რატომ იძახის რეზო ბაქრაძე ამას. რეზო ბაქრაძე არის 1951-ში დაბადებული, ანუ 71 წელშია, ანუ 40 წელი მან გაატარა საბჭოთა კავშირში, 3 წელი იცხოვრა მან დამოუკიდებელ საქართველოში 91-დან 94 წლამდე, ანუ 3 წელი დამოუკიდებელ საქართველოში ცხოვრდა, სადაც იყო ქაოსი და ბარდაკი და სრული ანარქია, აი ამ პერიოდში სამოქალაქო ომი იყო, არ მიცხოვრია მაგ პერიოდში რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან ბევრი ინფორმაცია არის და ბევრი ამბები იცით, რაც ხდებოდა 91-დან 94 წლამდე და მას რა აქვს გონებაში. გონებაში აქვს ის, რომ 40 წელი საბჭოთა კავშირში მეტნაკლებად მშვიდობა იყო, მეტნაკლებად რაღაცა ნორმალურად ცხოვრობდნენ, არც ღარიები იყვნენ, არც მდიდრები და აი 3 წელი სული ბარდაკი იყო და მერე წავიდა, ხო, თურქეთში წავიდა, მერე კანადაში გადავიდა. ანუ
მის გონებაში ესეთი აღქმა რომ რუსეთთან როცა ვიყავით, ჩვენ ვიყავით კარგად. კი, კანადიდან ბევრ რაღაცას იგებს ახლა საქართველოში რაც ხდება და ეს არეულობაც რო არის და რაღაცა ქვეყანა რო ვერ განვითარდა, მაგრამ სად იქიდან ლაპარაკი სად აქრო ცხოვრობ და შენ ტვალეთ რო უყურებ, ყველაფერს რაც ხდება. ანუ იქიდან ლაპარაკი ძალიან მარტივია. ძალიან მარტივია იქიდან ლაპარაკი, როცა არ იმყოფები, მარტივად საუბრობ. ეგრე არის, როცა ახლა მე შემიძლია მარტივად ვილაპარაკო ამერიკაზე. აი ამერიკაში რა ხდება მარტივად დაგელაპარაკები თქვენ, მაგრამ იქ მე არ მიცხოვრე და არ წყופილი ვარ, ხო? და ძალიან ბევრ რაღაცას რაღაცა მარტივად უყურებ. აბა ეს კაცი ესე არის, უკვე იმ ძალიან დიდი ხანი უკვე აქ აღარ ცხოვრობს, 28 წელია უკვე აქ საქართველოში აღარ ცხოვრობს და ძალიან მარტივად საუბრობს. და ამიტომ უნდა რუსეთთან შეერთება. აი ესეთი პოზიცია აქვს და რო კითხო ამ დროს რომელიც ხარეზე ხარ თქო. გეტყვის არც ერთ ხარეს, რომ მე ქრისტიანი ადამიანი ვარ და როგორ შეიძლება მხარე ვიყო და როგორ შეიძლება ადამიანი მძულდესო. მე ქრისტიანი ადამიანი ვარ. არა და ამ დროს თქვენ ნახეთ აგის ბოლო ვიდეოები და ნახავთ როგორ ზურს უკრაინელი ხალხი და თვითონ უკრაინული მთავრობა და ასე ვოლოდიმირ ზელენსკი როგორ სიზღის ენით აპარაკობს ამ ადამიანზე და ასევე მისი დამოკიდებულებაც რომ აი მე არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ უჭერ მხარსო ესეთ რაღაცას იძახის და ამ დროს ანუ ესე არაჩანს აშკარად ქართული ოცნების ხელისუფლება უფრო მოსოს ვიდრე აი ნაციონალები ან სხვა რაღაცა ოპოზიციურ პარტიები, ანუ პოლიტიკაზე როცა ლაპარაკობს, 90% აკრიტიკებს ოპოზიციას და აი 10% გაკრავს ხოლმე ამათ კბილს ქართულ ოცნებას, რომ ესენიც რაღაც ობიექტური რომ გამოჩნდეს, აი ესენიც უნდა გავაკრიტიკო. აი ეგეთი რაღაც არის, გაკრავს ხოლმე კბილს, თორე დანარჩენი კრიტიკა არის სუ ოპოზიციაზე, სუ ნაციონალებზე. და ამ დროს იძახის რომ მე ობიექტური ვარო. როგორ ახარ ობიექტური, როცა ქართულ ოცნებას ამართლებ თითქმის ყველაფერში ნაციონალურ მოძრაობასთან მიმართებაში. ყველაფერში ამართლებ. რანაირად ხარ ობიექტური, ხო? რაღაც 10-15% აკრიტიკებ. აუ სააკაშვილი სასწაულად აკრიტიკებს. ივანიშვილი აი ცოტა. რანაირად ახარ ობიექტური ახლა? აი ამ შემთხვევაში ხო არ გამოდის ეს ობიექტურობა აშკარად მხარეს იჭერ. აი მე რომ ვიყო სიტყვაზე ქართული ოცნების მხარდამჭერი და რომ მომესმინაოთ როგორ მხარდამჭერი, დაზომბირებული მხარდამჭერი არა, აი ყველაფერში რომ ეთანხმები. რაღაცები უმრავლესობა რომ მომწონს ქართული ოცნების და რაღაცები რომ არ მომწონს. აი ამ ადამიანს რომ უსმენდე ისე როგორც ქართული ოცნების მხარდამჭერი, მე ამ ადამიანს დავეთანხმებოდი ყველაფერში, აი ქართულ პოლიტიკაში რასაც საუბრობს, როგორც აზროვნებს, ორი აზროვნებაც აქვს, ყველაფერში დავეთანხმებოდი, მაგრამ მე რომ ვიყო ოპოზიციის მხარდაჭერი, ან კონკრეტულად ნაციონალური მოძრაობის, ან რამე პარტიის, ოპოზიციური პარტიის, მე ამას არ დავეთანხმებოდი, იმიტომ რომ ვიფიქრებდი, რომ ეს არის რაღაც ქართული ოცნების მხარდამჭერი. აი ამას ვიფიქრებდი. მაგრამ მე ობიექტური ადამიანი გახლავართ, არც ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერი ვარ, არც ქართული ოცნების და არც ერთი პარტიის მხარდამჭერი არ გახლავართ. ობიექტური ადამიანი გახლავართ და აშკარად ეს კაცი იჩენს მხარეს, ოღონდ რადიკალური ფორმით არა, ეხა ხალხს არეუბნება რომ რაღაცა ქართულ ოცნებას მიეცითო ხმაო. თუმცა ზურაბი საპრეზიდენტო არჩევნები რო იყო 2018 წელს, ხალხს მოუწოდებდა რომ ეგ დანიშნული პრეზიდენტი არის, ან არ არ უნდა მიხვიდეთ არჩევნებზე, საერთოდ არ უნდა მიხვიდეთ, ან თუ მიხვალთ არჩევნებზე ზურაბიშვილს მიეცით ხმაო, მაინც ეგ გამოიმარჯვებს. აი ესეთი პოზიცია ქონდა რა. ძალიან ბევრ რაღაცაში ვეთანხმები ამ ადამიანს, ზოგადად არის რაღაცები, შეიძლება ბევრიც ხმა მაღალი ნათქვამი იყოს, მაგრამ ამ ბოლო დროს ისეთ რაღაცებს იძახის ამ რუსეთ-უკრაინის ომზე, რომ ან აშკარად გამოამჟღავნა თავისთავი და თავისი პოზიციაც დააფიქსირა, სულ ოილაპარაკოს მე არც ერთის მხარეზე არავარო, აშკარად ამ ომში იგი არის რუსეთის მხარეს და ძალიანაც გაუხარდება რუსეთმა რომ გაიმარჯოს. ეს მარტო სურვილი, მარტო ის არ არის, რომ აი გონია რომ რუსეთი მოიგებს. აი უბრალოდ რა რაღაც ლოგიკურად ეგონოს რომ რუსეთი დაამარცხებს უკრაინაზე მიწას და გაძვებს. არა, ეს სურვილებიც არის, იმიტომ რომ მის თავში არის ეს ძლიერი რუსეთი, რაღაცა ძლიერი კრემლი, მის თავში ეს არის. ანუ აი ესეთი გაგება აქვს მას. და ამ პოზიციის დაფიქსირება მინდოდა მე და ძალიან სამართლიანადაც გავაკრიტიკე ეს ადამიანი. თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მაშასე კარგად ბრძანდებოდეთ.